მოხდეს მათი ბინაზე ვიზიტი პაციენტებთან. Ორი განსხვავებული მონოკლონური ანტისხეულის პრეპარატი არის დღეს ხელმისაწვდომი ქვეყანაში. Ერთი ეს გახლავთ როშეს წარმოების კასირივიმაბი და იმდევიმაბი, რომელიც არის ჰოსპიტალიზებული პაციენტებისთვის. Კლინიკები, ვინც ჩართულია COVID-ის მართვაში, მიიღებენ პრეპარატს, გაწერილია დეტალური მოხმარების ინსტრუქცია. Ძირითადად ეს არის ის პაციენტები, ვისაც პროგნოზულად აქვთ დამძიმების უფრო მაღალი რისკი სხვა პაციენტებთან შედარებით, მაგალითად 65 წლის ზემოთ პირები, ასევე პირები, რომელთაც აქვთ თანხლები, დაავადებები, შაქრიანი დიაბეტი, ჭარბი წონა, ჰიპერტენზია ან რაიმე სხვა თანხლები, დაავადება და ასევე საყურადღებოა მათი კლინიკური მდგომარეობა ჰოსპიტალიზაციის მომენტში. Ასევე მეორე ჯგუფი მონოკლონების, რომელიც არის ბამლანივიმაბი და ეტესივიმაბი, ეს ნაჩვენებია შედარებით მსუბუქი პაციენტებისთვის დაავადების განვითარების ადრეულ ეტაპზე. ძირითადად ეს იქნება პაციენტი, რომელსაც შესაძლოა ჭირდებოდეს მკურნალობა COVID სასტუმროში ან მსუბუქი პაციენტი, ვინც შეიძლება იყოს ბინაზე. ოჯახის ექიმები გააკეთებენ იმ პაციენტების იდენტიფიცირებას, ვისაც ასაკის ან თანხლების დაავადებების გამო მაღალი აქვს დამძიმების რისკი და შემდეგ მოხდება ამ პაციენტებისთვის დაავადების ადრეულ ეტაპზე, ვიდრე იქნება მძიმე სურათი გამოხატული მონოკლონების ადმინისტრირება. ბინაზე დარჩენილ ავადმყოფები ექვემდებარებიან ამ მონოკლონური ანტისხეულების გაკეთებას. ეს არის პაციენტები, რომელთაც აქვთ დამძი და რჩებიან ბინაზე, იმიტომ რომ მსუბუქები არიან ან საშუალო სიმძიმის, მაგრამ აქვთ რისკი დამძიმების. Მათ გაუკეთდება წინსწრებით, სანამ დამძიმდებიან, მანამდე გაუკეთდება, ასე აკეთებს ამერიკა, გერმანია, წინსწრებით გაუკეთდებათ ეს მონოკლონური ანტისხეულები. ისინი რამოდენიმე საათით მიყვანილი იქნებიან კლინიკაში, ჩაუტარდებათ გადასხმა და დააბრუნებენ უკან ბინაში. ეს ამ ავადმყოფების აბსოლუტური უმრავლესობა თავიდან აიცილებს დამძიმებას და ჰოსპიტალში მოხვედრის აუცილებლობას. ეს გატვირთავს ჰოსპიტალსაც და შეამცირებს სიკვდილობას. მონოკლონური ანტისხეულების მეორე ჯგუფი სპეციალურად გამიზნულია უკვე ჰოსპიტალიზებული ავადმყოფებისთვის. იქაც არის კრიტერიუმი 40-50 წლის ზემოთ და დამძიმების სულ ცოტა ორი ფაქტორი უნდა იყოს. Ანუ ყველაზე უფრო რთულ ავადმყოფებს გაუკეთდებათ ეს მონოკლონური ანტისხეულები. ყველაზე დიდი პრობლემა ეხლა რჩება დაგვიანებული მომართვა. 10 დღის ფარგლებში თუ პაციენტი მომართავს და უმჯობესია პირველი ერთი კვირის ფარგლებში. თუ პაციენტი მომართავს, 100%-იანი გარანტია არაფრის არ არის, მაგრამ ვიძლევით გარანტიას, რომ მაქსიმალურად იქნება მაქსიმალური რაოდენობა იქნება პაციენტების გადარჩენილი რეანიმაციაში მოხვედრას და სიკვდილობას. რა თქმა უნდა, აბსოლუტურად ეს შეუძლებელია, რომ ყველა გადავარჩინოთ, მაგრამ ვენ რომ ვიყოთ ისე ვაქცინირებული, როგორც არის თითქმის მთელი ევროკავშირი და ამერიკა, მერწმუნეთ, რომ ეს ცნობილი ფაქტია, ყველა ვიცით, რომ ვაქცინაცია ამცირებს სულ ცოტა 10 ჯერ გარდაცვალებას და არა ავადობას. გარდაცვალებას და ჩვენ დღეს თუ გვაქვს 59 გარდაცვალება, ელემენტარული არითმეტიკა არის, რომ ვიყოთ სულად ვაქცინირებული, გვექნებოდა 4-5 გარდაცვალება. შეადარეთ ახლა და ჩვენ გამოიტანეთ დასკვნა, რამ ხელა შესაძლებლობას უშვებს ხელიდან ჩვენი მოსახლეობა, როცა ფაქტიურად ამჟღავნებს სკეპტიციზმს და ინერტულობას. მე არ ვიცი, რა ჭარბობს სკეპტიციზმი და ანტივაქცერობა, თუ უბრალოდ ინერტულობა. უბრალოდ არ თვლიან საჭიროდ ვაქცინის გაკეთებას.